Lukas Kranachi, Bernardo Dadi, Aivazovski, Rodeni, Picasso, Kandinsky, Pirosmani, Gudiashvili da Gagabadze. Քართული და მსოფლიო ხელოვნების უნიკალური ნიმუშები, შედევრები, რომლებიც შალვა ამირანაშვილის სახელობის ხელოვნების მუზეუმის მნიშვნელობას სწორედ მუზეუმის კოლექციებში საკუთარი არსებობით ამტკიცებენ. ხელოვნების მუზეუმის 1830 წელს აგებული შენობა, ამ საგანძურის მუდმივი სახლი უკვე წლებია რესტავრაციას საჭიროებს. სწორედ ამიტომ ათასობით ექსპონატი შეუფერებელ კლიმატურ პირობებში საცავებშია გამოკეტილი და განსაკუთრებული შემთხვევების გარდა დამთვალიერებელს მათი ნახვის საშუალება არ აქვს. Დღეს სწორედ ის განსაკუთრებული შემთხვევაა, როცა ხელოვნების მუზეუმის 15 სხვადასხვა ფონდში დაცული საგანძურის მცირე, მაგრამ გამორჩეული ნაწილის ნახვას მსურველები ერთ სივრცეში შეძლებენ. ასევე გაეცნობიან შალვა ამირანაშვილის სახელობის ხელოვნების მუზეუმის განვითარების გეგმას, რომელიც შენობის რეაბილიტაციას გულისხმობს. Ფიქრობ, ეს იქნება ერთგვარი გზავნილი. Музеумидан საზოგადოების მიმართ, საზოგადოების ყველა ფენის მიმართ დაწყებული სამთავრობო და ბიზნეს სტრუქტურებიდან დამთავრებული ხალხის ფართო მასები და ფიქრობ, რომ აი ეს იქნება საწყისი ეტაპი იმისა, რომ ჩვენი კულტურის ეს უმნიშვნელოვანესი კერა, საერთოდ ქართული ხალხისთვის ეს ყველაზე მნიშვნელოვანი კულტურული კერა გახდეს საერთო ყურადღების საგანი. ქართული და მსოფლიო ხელოვნების უნიკალურ ნიმუშებს შორის წარმოდგენილია ის ნამუშევრები, რომლებსაც დამთვალიერებელი იშვიათად ხვდება. ექსპოზიციაზე ლუკას კრანახის ცნობილი მაჭანკალი ნაკლებად ცნობილი საზიყვარულო სცენის გვერდით მოხვდა. ესაა ტილო, რომელიც რუბენსის სკოლადაა მიჩნეული და დეტალური კვლევის შემდეგ სავარაუდოდ დადგინდება, რომ ეს მის ფუნქციას ეკუთვნის. შესრულების მანერით, მაღალი მხატვრული დონით, დეტალების დამუშავების, აი მოცულობითი ფორმების დამუშავების, ჩრდილების დამუშავების და მასში ჩართული ესეთი თბილი ფერადოვანი ლაქების საშუალებით შეგვიძლია ძალიან მივამსგავსოთ ის თვითონ რუბენსის ნამუშევრებს, უკვე რომ აღარაფერი ვთქვა თვალების გამოსახულებაზე, სახის ფორმაზე და რუბენსისთვის დამახასიათებელ და მისი ხელოვნებისთვის დამახასიათებელ თავისებურებებზე. ვასილი კანდინსკის პირველი აბსტრაქცია, რომელიც მსოფლიოს დაკარგული ეგონა და რომელიც საქართველოს ხელოვნების მუზეუმში მის სხვა ორ ნამუშევართან ერთადაა დაცული, ხშირად მოგზაურობს და ახლაც მილანში მხატვრის პერსონალურ გამოფენაზეა გაგზავნილი. ქართველი დამთვალიერებელი კი დღეიდან კანდინსკის არანაკლებ მნიშვნელოვან ადრეული პერიოდის ნაწარმოებს შეხვდება. ღირსესანიშნავენ თვალსაზრისით, რომ ამ პერიოდის ნამუშევრები იმდენად პოპულარული და ცნობილი არ გახლავთ, რამდენადაც მისი აბსტრაქციული ნამუშევრები. და ერთი ორად საინტერესოა ის, რომ სწორედ ამ პერიოდის ნამუშევარი მოხვდა ჩვენთან და მართლაც არაჩვეულებრივი ვირტუოზულობით შესრულებული ფერწერული ტილო გახლავთ. არაჩვეულებრივად საინტერესო მონასმები, ეს ფერადოვანი გადასვლები, ესეთი სპონტანური, ესეთი სქელი მონასმები ფუნჯის, რომელიც საოცარ ესეთი დინამიზმის შეგრძნებას ქმნის. მუზეუმის ფონდების ყველაზე დიდ და მნიშვნელოვან ნაწილს წარმოადგენს ქართული კოლექციები, ფერწერული ნიმუშები, მეოთხე ათასწლეულიდან მოპოვებული არქეოლოგიური მასალა, ქრისტიანული ხელოვნება და მისი საფუძველი, რომლის გამორჩეული ნაწილი ასევე ექსპოზიციაზეა თავმოყრილი. წარმოდგენილია ჩვენს გამოფენაზე უნიკალური სრულიად ხატი უბისიდან. ეს არის მცირე კარედი, რომელიც მე-14 საუკუნის დასაწყისით თარიღდება. ფერწერული ხატებიდან ჩვენ გვაქვს კიდევ კაცხის იკონოსტასის ხატები, რომლებიც 57-ია რიცხობრივად. ფონდებში გვაქვს ყველა ეს ხატი და ამჟამად გამოვიტანეთ სამი. ეს ხატები ვედრების კომპოზიციაში ერთიანდება. გამოტანილია გამოფენაზე სვეტიცხოვლის კანკელის ფილა ორ მხრივ ნაკვეთი რელიეფებით და საინტერესოა, რომ ეს ორი მხარე ერთი მე-10 საუკუნეშია ნაკვეთი, მეორე მე-11-ში. ერთ მხარეს არის წარმოდგენილი სერაფიმი, ანგელოსთა დასის უმაღლესი რანგის წარმომადგენელი და მეორე მხარეს არის იმიტაცია იმ ძველი კანკელებისა, რომლებიც ძველი რომაული ბაზილიკებიდან გამოყვა ქრისტიანულ ტაძარს.
გამოფენა შედევრები ხელოვნების კოლექციიდან დამთვალიერებელს ჯერ ისევ ძველ შენობაში, მარტის განმავლობაში უმასპინძლებს. აღდგენის სამუშაოების დაწყებისთვის კი მუზეუმში დაცული კოლექციები დროებით საცავებში გადაინაცვლებს.